Mogesal mă bit ce mă megobrebo, taros arhis umrebo, taros arhis gamum cerebo, ce vim ope bit taros arhse, medat quendat, quentis gaișleba, ce ule brivigardi, ce ule brivigardi, standard uli, magram ce în vezahit ce ule brivis, magram iti tramhela istoria, axam cards, mecuse sau cuneșie, dar se bulia iscardi, mecuse, dar tarogi, metrut mete sau cuneși, țarmuit ginet, ramdena tu pro didihnisaris iscardi. Romit ყველასთვის ნაცნობია, ბავშვებისთვის, დიდებისთვის, ყველასთვის. Ჩაულებრივი სათამაშო კარტი. Აი ეს კარტი ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც. 4 მასტია აქ, ტაროშიც 4 მასტია. Აქ არის 36 კარტი, ტაროში 68. Მოკლედ არის რაღაცა მსგავსებები. Მაგრამ მე იცით რატომ მეყვარს ეს დასტა, იმიტომ რომ აქ არის ორი მნიშვნელობა თავისიც. Da, taros informația sa ithavseps, როგორც გითხარით. Kargit, ehla me interesebs, როგორ ხედავთ თქვენ. Da, uahlovesi erti kviris informația. Uahlovesi erti kviris informația tkventvis, aba vnahot. Rats ga interesebt, aba. Როგორ ხედავთ თქვენ. Darshit videos bolomde miqurat misminat, sheileba tkvenze iqos es informația. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ეს ინფორმაცია, რომელიც შეიძლება მარტო ერთ კვირაზეც არ იყოს და იმის მერეც გადაწვდეს. Მოგესმით? Აი ამ ერთი კვირის გადასახედიდან კიდე მომავალშიც. Ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება. Როგორ ხედავთ თქვენ? Პირველ რიგში თქვენ როგორ ხედავთ? Აბა ვნახოთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, დააწყაპეთ იქვე ლურჯი ღილაკია, subscribe დააჭირეთ ხელი. Подписаться და აჭირეთ ხელი და თქვენ უკვე გამოწერილი გექნებათ ჩვენი არხი ტაროს არხი ჩემი და თქვენი ეს არ არის მარტო ჩემი უკვე ეს არის თქვენიც ჩვენ ერთად ვართ შემოგარგებო რისვისაც დიდი მადლობა თქვენ ყველას დიდი მადლობა რომ მიყურებთ და ჩემი ერთგული მსმენელები ვინც ხართ ესე იგი საუბრობთ ასეთ თემაზე როგორ ხედავთ თქვენ მიმდინარე კვირას და არა მარტო ამ კვირას ნახოთ აბა არა მარტო ამ მიმდინარე კვირას როგორ ხედავთ თქვენ, აბა ნახოთ. Აქ ამოდის კაროლის ჯვარი ამოვიდა. Როგორც ეტყობა უფრო მეტად ეს ეხება მამაკაცებს, მამაკაცები მიყურებენ. Სავარაუდოდ უფრო მეტად ალბათ. Ან უფრო მეტი ინტერესი მოდის. Უფრო მეტი ყურადღების კონცენტრირება მოდის აქეთკენ და კარტმაც აი ესეთი ინფორმაცია მოგცა. Mama კაცი ამოდის, ჩემოკარგებო, მიმდინარე კვირას. Ну, მიმდინარე კვირას მინდა გითხრათ მამაკაცებო, თქვენ ვინც მიყურებთ, რაღაცა ფინანსური საკითხის ან სამსახურის თემა, რომელიც ძალიან გინდათ რომ მოხდეს. Ძალიან გინდათ რომ მოხდეს, მაგრამ იცით, მე არ მინდა ახლა აქ გადავახტე მოვლენებს და მოდით თქვენ თვითონ ნახეთ ხო კარგით იმიტომ არ გეტყვით ამ ინფორმაციას რომ არ მოხდეს მერე თქვენი დაპროგრამება უკეთ ყველაფერი კარგად იქნება რაღაცა პერიოდი გაქვთ თქვენ ახლა გადასალახი არც ისეთი მსუბუქი პერიოდი არ არის ეს უნდა გადალახოთ ნახოთ აბა რა პერიოდია ეს და როგორ ხედავს კარტი ამ პერიოდს კი ბატონო ასეთნაირად ხედავს პერიოდი რომელიც თქვენი გადასალახია და აბა ვნახოთ რამდენად მშვიდობიანად. Კი ბატონო, მაგრამ ის რა ქვია, ბევრი ფიქრი და ოცნება არ არის საჭირო აქ, უფრო მოქმედება, აქტივობა. Კი ბატონო, აქტივობა. ჩანს ფიქრებიც, ოცნებაც ჩანს თქვენი, რომ ყველაფერი დაალაგდება, რომ გამოხვალთ ამ ჩიხიდან, რომ გაიხსნება გზები და ჩანს ათიანის ჯვარი. Ათიანის ჯვარი ეს არის სიტუაცია, როცა ითხოვს თქვენგან სამყარო მეტ აქტივობას, მეტ აზროვნებას და მეტ მონდომებას, ამასთან ერთად რწმენასაც. ექვსიანის თასები, ექვსიანის გული ჩანს აქ, გზა, დღის გზა. Ცოტა არ იყოს ამბიციური ხართ, გინდათ მეტი და მეტი. Aba vnachot, es meti da meti, tu ikneba. Aba vnachot, es meti da meti, tu dagma copil de batkani ambicia, șefredot aba.
Amastan ertat chans tkveni ra icit agresia. Rom ratom ar gamodis sai sakme da brazdebit. Brazdebit, rotsa brazdebit, ai zustat mandiketeba energetikuli arxebi. Moeshvit, meti pozitivit ganetsvet. Meti pozitivit, imito ro sibraze da agresia ar gamogadgebat, chemo kargo ainakhet. Karolis qavi amovida. Amastan dakavshirebit. Ambitsiastan dakavshirebit. Ჩვენ ივრად კარგად მიდიოდა საქმე, მაგრამ აი თქვენი ნერვიულობა, თქვენი სულსწრაფობა, თქვენი რომ რატო არ გამოდის, რატო გეშლებათ ხელი, ასე თუ იფიქრეთ. პირიქით, უფრო შეგეშლებათ ხელი. მეტი პოზიტივით მიუდეკით საქმეს, ხო? სიყვარულით, სიყვარულით. აბა ვნახოთ, ეხლა თქვენ ამ ინფორმაციას რომ ვინც გაიგებთ, ხო? აბა ვნახოთ, რომ შეიცვლით, აი რაღაცა შეცვალეთ, რაღაცა კურსი უნდა შეცვალოთ, რომ მეტად გაიღიმეთ, ხალხო? Metat gairimet, rom upro gamogivat sakme, ra. Agresiit ar gamodis sakme, ara pirikit puchteba sakme agresiit. Qvelas unda mopereba, qvelas unda sitpo, siqvaruli, qvelas. Ai ak maqs me qavili. Qavilsats ki siamonobs es mopereba potrebze ro gadausmev khome khels, esi arian meore dges. Ukharia. Ukharia patronis pozitivuri ganzqoba. Adamians მითუმეტეს უხარია, ხო? Ამიტომ არ გინდათ რა, მეტი პოზიტივი შეინარჩუნეთ და ყველაფერი კარგად იქნება. Აბა ვნახოთ, კურსის შეცვლა, რას მოგიტანთ თქვენ კურსის შეცვლა, ანუ რას ვურიცხავთ კურსში? Რომ თქვენი აგრესია, თქვენი ეს ამბიცია შეცვალოთ უფრო მეტი მობიერებით. Მობიერებით. Გზა ჩანს, გზა. Gzagichant, ai ak, ძალიან ემოციური gzagichant. Ragatsa ghelva chans tkveni. Ghelva chans tkveni, kaltan dakavshirebit, shekhvedra kalbatontan, nakhet, shekhved, nakhet. Shekhvedra kalbatontan da ai ragatsa iseti, qavis kalbatoni chans. Chota ariqos ar aris es betnieri kalbatoni, chota ariqos gaghizianebulia khasiatebit, chota ganervieulebuli. Ესე იგი, ეს გაშლა, მოდით შეგახსენებთ, ეს გაშლა არის მართალია მე აღარ ვშლი მამაკაცებისთვის, მაგრამ დავიწყე თუ არა ამოვიდა მამაკაცი აი აქ. კაროლის ჯვარი ამოვიდა. კაროლის კვერთხები. ეტყობა მამაკაცები ძალიან მონატრებულები არიან ჩემგან ტაროს გაშლას. Და ალბათ იმიტომაც. აბა ნახოთ გაგრძელება, შეხვედრა ჩანს. შეხვედრა ჩანს თქვენი ქალბატონთან, ორიანის მონეტები ჩანს. Modit ახლა ამ თემას თავი დავანებოთ თქვენი კარიერული წარმატება, ხო? ხო გაინტერესებთ არა? ხო გაინტერესებთ. აბა ნახოთ მიმდინარე კვირას, როგორ ჩანს მამაკაცებო თქვენი კარიერული წარმატება, ფინანსური მდგომარეობა, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა თქვენი ფიქრები ფინანსებთან დაკავშირებით. აბა ნახოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობის გამოსწორება. ხუთიანის კვერთხები ჩანს. ხუთიანის კვერთხები, ხუთიანის კვერთხები ეს არის ტაროში და ხუთიანის ჯვარი ეს არის ხუთიანის ჯვარი ეს არის ფული. ცირე. ცხრიანის მონეტები. რვიანის ჯვარი. აქ ამოვიდა მამაკაცებო თქვენთვის ხუთიანი ჯვარი და რვიანის ჯვარი. ხუთიანი ჯვარი მიუთითებს რომ ბევრი მოწინააღმდეგე გყავთ, რომ გეჯიბრებიან რაღაცა საქმეში და არვიანი ჯვარი კი ეს არის მოლაპარაკება, მოლაპარაკება თქვენ საქმესთან დაკავშირებით, რაღაც სამსახურის დაწყება არის თუ რაღაც აი უკეთესი ფინანსური მდგომარეობისთვის, მოლაპარაკების დაწყება. თქვენ ჩახართ მარტო, მარტო დღეს მარტო ფინანსებზე ფიქრობთ, აი ნახეთ. ცხრიანის მონეტები ტაროში ეს არის როცა ადამიანს პირადი საკითხები აქვს მოუწესრიგებელი და ფიქრობს მხოლოდ თავის მატერიალურ ფინანსურ საკითხებზე. ხო, რა შეეხება ქალის სიტუაცია, ქალის თემა. რაღაც ცუდად ჩანს თქვენთან ქალის სიტუაცია. ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი უკმაყოფილო ქალი თქვენ ცხოვრებაში. Ну, არ ვიცი, თქვენს მიმართ არის ეს უკმაყოფილო? Საერთოდ, აი ესეთი ქალია რა. ესე ჩანს ქალი თქვენს
თქვენთან მიმართებაში ან თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ისეთი გაბრაზებული უკმაყოფილო თავისი პირადი საკითხები თავისი პირადი ცხოვრებით შეიძლება ეს თქვენს გეხებოდეთ თქვენთან მიმართებაში იყოს ნუ ასეთი ხალი ჩანს რაღაცა ესე ხასიათ გაფუჭებული ხალი ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება თქვენი ჯანმრთელობა მოდით მამაკაცებო თქვენზე ვსაუბრობ და ალბათ გაინტერესებთ ახლა თქვენი ჯანმრთელობაც ხო ნახოთ მომწერეთ დატოვეთ კომენტარი და თქვენი აზრი იმიტომ რომ საერთოდ არ ვწერთ თქვენს ვიდეოებს რამდენადაც უფრო ქალბატონებისგან არის დაინტერესება და თუ თქვენს დაინტერესდებით მაშინ თქვენთვისაც ჩავწერ ვიდეოს რაზედაც დაგაინტერესდებათ მაგათაც მომწერეთ თემა აი ამ თემაზე მაინტერესებს და გთხოვთ ჩაწეროთ ვიდეო მომწერეთ მამაკაცებო მომწერეთ თქვენი დაინტერესება დავინახო და მეც ვიმუშავებ თქვენთან დაკავშირებით ჩავწერ ხოლმე ვიდეოს საჯაროდ ხო ესე იგი თქვენი ჯანმრთელობა ნახოთ მიმდინარე კვირას და არა მარტო მიმდინარე კვირას აბა ნახოთ ერთი როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას აქ ჩანს 10-იანის ჯვარი რა ვუყოთ რომ აქ ჩანს თქვენი მცდელობა ემოციები ნერვიულობა ემოციები რაღაცნაირად ცოტა არ იყოს ახლა ისეთი პერიოდი გაქვთ მოკლედ რაღაცა გადასალახი რა მაგრამ მინდა გითხრათ რომ აი რა პერიოდსაც გადიხართ ახლა ხო აი მიიღეთ სიყვარულით მიიღეთ რა იმიტომ რომ აი ეს პერიოდი თქვენ რაღაცას გაჩვენებთ რაღაცას გასწავლით გაიგეთ კარგად გამიგეთ აი ეს პერიოდი თქვენ რასაც გადიხართ ახლა რაღაცას გასწავლით რაღაცას მიგითითებთ რომ აი შენ აი ამ ნაბიჯს ძმაო შენ კარგად ჭკვიანურად არ დგავ ამ ნაბიჯებს და ამას უნდა დაუფიქრდე სამყარო გეუბნებათ ამას სამყარო გეუბნებათ რომ ამ ნაბიჯს შენ სწორად არ დგამ სწორად არ იქცევ ეს არ არის შენი გზა რაღაცას მიგანიშნებთ და ეს თქვენ უნდა მიხვდეთ ახლა მე ხომ არ ვიცი თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ თქვენ ხართ ძალიან ბევრნი ეს არის პერსონალური გაშლა ჯერ ერთ ის უკაცრავად საჯარო გაშლა ეს ხო პერსონალური არ არის და ეს ეხება იმას რა ქვია ჯანმრთელობას ეხება აქ ჩანს ცრემლი ნერვიულობა შეიძლება ფინანსებზე ნერვიულობთ აი ნახეთ შეიძლება ფინანსებზე ნერვიულობთ ფული ნუ შეიძლება ეს ნერვიულობა და ფული აი რაღაცა ესეთი კაზიონი დომ რუსები რო ეძახიან რაღაცა სახელმწიფო სახლთან დაკავშირებით ეს შეიძლება იყოს სამსახური თქვენი ნერვიულობა ჩანს მამაკაცებო მოგეთ ძალიან არ მინდოდა ახლა ეს გამეხმაურებინა ვერაფრით ვერ გაგიხარეთ გული ქალთან დაკავშირებით ისია ფინანსებში ასია მოკლედ რაღაცა პერიოდს გადიხართ თქვენ რაც სავარაუდოდ იყო საჭირო რომ გაგევლოთ და აი ამის მერე უკვე აღმავლობა იწყება ცხოვრება ხო კიბია ხო გახსოვთ ეს გამოთქმა ცხოვრება არის კიბე ჩავდივართ ავდივართ ეხლა თქვენ გაქვთ უფრო დაღმავალი პერიოდი აბა ვნახოთ აღმავალ პერიოდს როგორ ხედავს მიმდინარე კვირას ან იმის მერე ვნახოთ აღმავალი პერიოდი თქვენს ცხოვრებაში აღმავალი პერიოდი აი ნამდვილად გაქვთ აი ეხლა დესტრუქციული რაღაცა პერიოდი რომელიც პირდაპირ მოქმედებს თქვენს ენერგიებზე თქვენს ემოციებზე თქვენს ნერვულ სისტემაზე ამას შეხედეთ აი ჯოკერი ამოვიდა შავი დესტრუქციული ძალები და მე მაინტერესებს ახლა პოზიტივი მინდა რომ დავახარო მამაკაცები ვინც ახლა მიყურებენ მე იმიტომ რომ მომავლის იმედი ბევრს ნიშნავს და რწმენა აბა ვნახოთ სამყარო რას უმზადებს მამაკაცებს ვინც ახლა მიყურებენ და ვისთვისაც ამოვიდა ესეთი კარტი და ვისაც ენიშნება ეს რა თქმა უნდა ეს ხო ყველაზე არ იქნება ვიღაცაზე რეზონირდებოდა ვიღაცას მიესადაგებოდა ვიღაცის ცხოვრებას ახლა ეს ინფორმაცია ვნახოთ მომავლის ინფორმაცია აგაშენათ ღმერთმა აგერ ამოვიდა თასების მეფე კარტში ეს არის გულის მეფე გულის კაროლი ეს უკვე მეფეა იმიტომ რომ აქ ჩანს უკვე გაძლიერებული რაღაცნაირად უკვე მეტი სიხალისე შემოდის მეტი წითელი ფერი შემოდის აი ნახეთ მეტი წითელი ფერი იმედი შემოდის უკვე
ვიდრე შავი არგანები ხო იყო ხო, ვიდრე შავები უკვე გადადის წარსულში ხო? Აი ეს ბუნებრივია, ეს შავი გადავა წარსულში, აბა ესე ხომ არ დარჩება, როგორც ცაზე ღრუბელი ხომ არ რჩება, ხო ქარი დაუბერავს და გადაყრის ხო ესეა? Ასეა ცხოვრებაც შემოკარგებო, ამიტომ გული, თავარია გული არ გაიტეხოთ. Თავარია რომ არ დაიგრუზოთ, არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ აი ეს სიტყვები უნდა თქვათ, ნახეთ, ეს დღეებიც ჩაივლის. Ეს დღეებიც ჩაივლის და გარდა ამისა კიდევ ესაუბრეთ სამყაროს. ესაუბრეთ თქვენს ფარველ ანგელოზებს, ესაუბრეთ ღმერთს, ესაუბრეთ რაც გინდათ ისო კოსმოსი, მამაზე ციერი, უფალი, ესაუბრეთ როგორც მეგობარს ისე რომ თქვენ მარტო არ იგრძნოთ თავი. Ძნელია მარტო ცხოვრება, ძნელია მარტო შეერკინება ამ პრობლემებთან, ძალიან ძნელია, სულიერად ტეხავს ადამიანს. Da, როცა რწმენაში იმყოფება ადამიანი, მას უკვე ეს ყველაფერი ადვილად ეჩვენება. Რო ეს არის დროებითი, რო ეს გაივლის ეს ყველაფერი ღვთისნებით და ასე შემდეგ. Რწმენა აუცილებელია. Დამხმარეა ჩვენი, როგორც გამაძლიერებელი, იმიტომ რომ როცა გვიჭირს, ყველაზე ახლოს არის სამყარო მაშინ ჩვენთან. Ყველაზე ახლოს ის გვაგვერდება ჩვენ, აბა რას იზავს ახლა ამ სიტუაციაში? Როგორ მოიქცევა? Იმიტომ რომ ეს პერიოდიც, აი რა პერიოდსაც გადიხართ თქვენ, ხო? ესეც სამყაროდან ხდება ეს ყველაფერი, დაწერილია ბედის ხაზზე ეს ყველაფერი. დაწერილი. ხა თქვენზეა დამოკიდებული თქვენ რა ვარიანტს აირჩევთ და რა გზას გაუყვებით. ვარიანტების შეცვლა ჩვენ შეგვიძლია, მაგრამ აი ამ სცენარს ვერ ვცვლით, რაც დაწერილია უკვე. აბა ნახოთ, მამაკაცებო, მომავალში რა გელოდებათ თქვენ? Მომავალში გელოდებათ, ამას დავაბრუნებ აქ. Მომავალში თქვენ გელოდებათ რაღაცა მშვიდობა, ჯერ ერთი რაღაცა წამოვიდა წინაპლანზე, პირადი საკითხები. ნახეთ ახლა. Პირადი საკითხები წამოვიდა. ახლა ძირითადად მამაკაცებს მე მგონი ეს საკითხი აინტერესებს. Შეხვედრა, შეხვედრა ქალბატონთან. გაჩვენოთ? აი ნახეთ. Შეხვედრა ქალბატონთან. Სვათაშორის ეს ქალბატონი არის სევდიანი. Ну რაღაცნაირად ეს არ არის თვათ ბედნიერი. არ არის ბედნიერი, რაღაცა ცრემლიანი ჩანს, თავისი პირადი საკითხები დასალაგებელი, მოსაწესრიგებელი. აი რაღაცა ესეთი. ამიტომ ნუ გექნებათ პრეტენზია მის მიმართ მაინც და მაინც, იმიტომ რომ მას თავისი რაღაცა პრობლემები აქვს. ხო, თქვენ კი დააღწევთ თავს ამ პრობლემებს, იმიტომ რომ თქვენთან გამონათება და წითელი კარტები ჩანს. აბა ვნახოთ, მასთან დაკავშირებით რა გელოდებათ მიმდინარე კვირას ან მერე. მასთან დაკავშირებით, აი აქ ჩანს ხუთიანის გული. ხუთიანის გული, ეს არის შეხვედრა, მაგრამ როგორ იცით? როგორი ურთიერთობაა, იცით ეს? აი ტკბილმწარე რა, ხშირად ვახსენებ ხოლმე ამ ტკბილმწარე ურთიერთობა, რაღაცა კითხვის ნიშნებით. ასე იქნება თუ ისე იქნება, რაღაც აი გარკვეული რომ არ ხართ რაღაც ამ ურთიერთობაში, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Ну ეხლა დანარჩენი თქვენ იცით ეხლა ამასთან დაკავშირებით ეს პირადი ურთიერთობა მამაკაცებო თქვენთვის. ეხლა კარიერასთან დაკავშირებით, აბა ნახოთ მომავლიდან რა მოდის. მომავლიდან რა მოდის? ჩვენ აწყოზე და წარსულზე ვისაუბრეთ. რა პერიოდსაც გადიხართ ეხლა. აბა ნახოთ ეხლა მომავლის დღეები, რა დღეები მოდის ფინანსებთან, კარიერასთან დაკავშირებით მამაკაცებისთვის. მომავლიდან რა მოდის? მომავლიდან რა მოდის? ექვსიანის ჯვარი. ეს არის გზა. ექვსი საერთოდ არის გზა. აი ბატონო, დაინახეთ, ექვსიანი ჯვარი ჩანს, ხო? ექვსიანი ჯვარი და როგორი საკითხია, იცით? აი რაღაცა მივლინება, რაღაცა გამგზავრება, რაც არის გზასთან დაკავშირებული. გზასთან და ფულთან. ნახოთ აბა და როგორი გაგრძელება ექნება ამ გზას. როგორი გაგრძელება ექნება? თქვენ დაყვებათ ნერვიულობა, იცით? და ფიქრები, რას მომიტანს ეს გზა, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები და ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ აქ ამოხვედით, როგორც ჩემი საყვარელი არკანი ამოვიდა, როგორ მიყვარს, როგორ მიყვარს, როგორ მიყვარს ეს კაცი. ეს კაცი ძალიან მიყვარს. მოკლედ, ეს არის კვერთხების მეფე. არა, უგაცრავად, კვერთხების მეფე არა. ეს არის მონეტების კაროლი.
მონეტების, მონეტების კაროლი და ის არის სერიოზული პიროვნება, რომელსაც გაუმართლებს საქმიანობაში. Ai, სერიოზული მამაკაცი. Ნახოთ. Მოკლედ, აი, ნერვიულობა ხო მისი თანმდევია, ძალიან ემოციური კაცი. Ძალიან, რომ მეტი რომ არ შეიძლება ისეთი ემოციური რა. Ოფ. Მოკლედ, მამაკაცებო, ვისაც გენიშნებათ ახლა ეს ინფორმაცია, ჩემი რჩევა რა, რომ აი ეს ემოციები ცოტა მოთოკოთ ხო? ცოტა მეტი პოზიტივი და მეტი მოთმინება. Მოთმინებით და სიმშვიდით უფრო მეც მიაღწევთ. Აბა ვნახოთ ახლა მომავლიდან თქვენი ჯანმრთელობა. Და ბოლოს რჩევას გეტყვით და მოჩა. Თქვენი ჯანმრთელობა, ჩვენივრად კარგად ჩანს ჯანმრთელობა. Გადასარევად ჩანს თქვენი ჯანმრთელობა, ენერგია, მხნეობა. Ну, ერთადერთი ეს ემოციებიც ცოტა მოთოკეთ და ყველაფერი კარგად იქნება. Აი ესე, ესეთნაირად ხუთიანის კვერთხები ჩანს, დიალოგი ჩანს და ლაპარაკი ჩანს. Ну, რაღაცა სიტუაციურად, რაღაცა გელოდებათ, რაღაცა დიალოგი, როგორი დიალოგი იცით, რომ უნდა გადაწყდეს რაღაცა საკითხი. Რაღაცა საკითხი უნდა გადაწყდეს. Ანიქით, ანაქეთ, გელოდებათ აი ესეთი დიალოგი. Ეხლა რჩევა. Და ასე დავასრულოთ მამაკაცებო თქვენთვის. Ნამდვილად დღესაც არ მინდოდა თქვენთვის აი საჯაროდ ტაროს გაშლა, რამდენად როგორც გითხარით, დიდი ხანია უკვე არ გამიშლია მე კონკრეტულად მამაკაცებისთვის ტარო. Აი ახლა ისე თემა მოიტანა. პირველივე არკანი ამოვიდა ესე მამაკაცი კაროლის ჯვარი. Და ნახოთ რჩევა თქვენთვის მამაკაცებო სამყაროდან რა უნდა გაითვალისწინოთ, ნახოთ აბა. Რაც უნდა გაითვალისწინოთ. Უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ გახსოვდეთ სამყაროს არსებობა, რომ თქვენ ხართ სამყაროში. Ნახოთ. Აი ეს. Აი სამი არის მონეტები. ეს არის სამი, ეს არის საგრალური ციფრი, ეს არის კოსმიური ციფრი, ეს არის ღვთიური ციფრი და რომ უნდა გახსოვდეთ, რომ სამყარო არის თქვენში და თქვენ ხართ სამყაროში. Რომ უფალია თქვენ თქვენში ვერ გაექცევით თქვენ ამას. თქვენ ამას ვერ გაექცევით, რაც არ უნდა ურწმუნო იყოთ. მამაკაცებო, თქვენ ნაკლებად გწამთ ღმერთის და აი უზენაესი ძალების და ძალიან საწყენია ეს. ეს უნდა იწამოთ, იმიტომ რომ მანამდე მოვა თქვენთან განსაცდელები, სანამ ამას არ დაიჯერებთ, იცით? მანამდე გაგაწვალებთ ცხოვრება, სანამ თქვენ არ დაიჯერებთ აი ამას უზენაესი ძალების არსებობას. ვნახოთ აბა კიდევ რას გირჩევთ. აი რას გირჩევთ კიდევ. Ნორვიანის მონეტები ეს ჩანს. რვიანის მონეტები ეს არის სიკეთე, სიხარული და მოკლედ ძალიან კარგი სამი არკანი ამოვიდა. Მე ვფიქრობ, რომ თქვენი სწორ გზაზე დადგომა არის, იცით? აი ამ სამ არკანში თქვენი სწორ გზაზე დადგომა. ეს ხომ სამყაროს თანადგომა, ნახეთ, სამყარო სამიანი. შემდეგ რვიანის მონეტები ჩანს. ფინანსურად, კარიერაში უკვე გამართლება და სინათლის გამოჩენა, გამონათება ჩანს, ასე ვთქვათ, და ბოლოს სიხარული. Სიხარული, ეს არის ყველანაირად სიხარული ჩანს, გესმით? თქვენს ოჯახში, რომანტიკულ ურთიერთობაში სიხარული, გამართლება, ბედნიერება. აი რაღაცა სამი ესეთი არკანი ამოვიდა თქვენთვის, რჩევა რა. რჩევა თქვენთვის, აი ესეთი ამოვიდა. სამყაროდან რომ იყოთ გაწონასწორებული, ირწმუნოთ ღმერთის არსებობის, ღმერთი იგივე სამყარო, კოსმიური ძალები, ღვთიური ძალები, უნივერსალური ძალები და ასე შემდეგ, რაც გინდათ ის დაარქვით თქვენ. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ და კომენტარით მამაკაცებო და რა თემაზე გავშალო ვიდეო მომწერეთ. და იქვე მეუწერეთ თქვენი ასაკი. Ну, სასურველია ყოველ შემთხვევაში თქვენი ასაკი მეუწერეთ და რა თემაზე გინდათ რომ გაიშალოს ტარო, აი რაღაცა ესე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემს არხზე, რომ ხართ ჩემი არხის გამომწერები. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხზე და რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით, რამდენადაც სტუმრის სტატუსით შემოსულ ადამიანს არ ექნება აი წვდომა, ისეთი წვდომა, როგორც ტაროს არხის გამომწერებს. ხო გესმით? ამიტომ გამოიწერე ტაროს არხი. ხანდახან ტაროს არხზე იმართება ხოლმე პირდაპირი ჩართვები და თქვენ საშუალება მოგეცემათ, ვინც ხართ გამომწერები, რომ პირდაპირ ეთერში ჩეთის საშუალებით მომწეროთ, აი შეკითხვა და მე გიპასუხებთ. ამიტომ არის აუცილებელი და რა თქმა უნდა, მისაღები თქვენთვის, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი.
Mădlobt rom mismineț, mădlobt rom miuret. Rad șeheva personalurat aros gardis garsi surul tatui, șeheva xenet chems telefonis numers 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Damiregat WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Ხო ხედავთ, რამდენი აპლიკაცია გვიწყობს ხელს, ხო? Ან ერთი გექნებათ, ან მეორე, ან მესამე, ან მეოთხე, ან მეხუთე. Ხო და აი ასეთნაირად მოხდება ჩვენი დაკონტაქტება. Თქვენ იქნებით როგორც შემკითხველი სტატუსით, მე კიდე როგორც ტაროლოგი. Თქვენს თვალწინ მოხდება ტაროს გაშლა ან კარტის გაშლა. Თქვენ დასვათ შეკითხვას და მოგაწოდებთ აი ესე. Თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანს და გაჩვენებთ იმ შეკითხვის პასუხს და თან გავშიფროთ. Აი ესეთნაირად თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, დამშვიდებული და შეიარაღებული. დამშვიდებული მე ჩავამატე, იმიტომ რომ ძალიან კარგად მუშაობს ტარო როგორც ადამიანის, აი დამამშვიდებ, როგორც ერთგვარი რელაქსი, რაღაც აი ესე. Იმიტომ რომ ბევრ რამეზე ხდება გასაუბრება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, ბევრ რამეზე ხდება აი თემის გაშლა, გარდა იმისა რომ ტაროს ვშლით, თან იცით რა საუბრობ შემკითხველთან, ვუღრმავდებით, ვეკითხებით ტაროს, აი ასეთნაირად მიმდინარეობს და ფსიქოლოგებს აქვთ ესეთი მეთოდი. Retușireba, retușireba, rasnișnavs, ragața sakitx, ugrmavdebian, amușaveben, ziri zirobam de hteba, da mușaveba, im sakitris, im denat hteba, da kutsmaceba, da mușaveba, im sakitris, rom, ukea raprata armiacinia, ukea damians, ai es, im denat gamartivdeba, aista, išleba, da, ukea gonebașit, ukea agarax, ukea is adgili, desmit, am subukteba is problema, hogesmit, ai am saubris ros, am retușirebis ros. Gadamushavebis dros. Ziriziro, ai tkivilamde, tkivilamde unda mivides is saubari, unda sheigrsons adamianma. Ai nu rase asetnaira tkhdeba. Gantavisupleba problemisagan, psihologiuri problemisagan. Kho, moglet ai ese ase mivida chveni saubari bolomde da minda gisurot jamtiloba bednireba kargat qopna da khtishetsevna konodet mshvidobiani da bednieri. Teli kvira konodet chemu kargebo tveli momavali kvira da aramardo kvira momavalits bedinieri da khtis parveloba konodet momaval shekhvedramde.